ჩიტაძის ქუჩაზე მდებარე ეს ეზო ერთდროულად რამდენიმე ეპოქას იტევს. 1846 წელს კეთილშობილ ქალთა გიმნაზია გაიხსნა. სასწავლებელი, რომლის ეზოშიც რამდენიმე 10 წლეულის შემდეგ ეკლესია აღიმართა. წმინდა ნინოს სახელობის ტაძარი, რომლის ისტორიაც ათონიდან ჩამოტანილი ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის გარშემო დაიწყო. ამ სკოლას უმოწირეს ორი ხატი, ერთმა დიდარმა ქალბატონმა და მეორე იყო ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ცნობა ესეთია, რომ თვითონ პლატონ იოსელიანს ჩამოუტანია ათონის მთიდან. როგორც ჩანს, ამ ხატის შემოწირვამ გააჩინა იდეა, რომ ამ სკოლის ეზოში აშენებული იყო ტაძარი. 1884 წლის 23 ნოემბერს კეთილშობილ ქალთა გიმნაზიის ეზოში წმინდა ნინოს სახელობის ტაძარი ოფიციალურად აკურთხეს. მისი მშენებლობა მეფისნაცვლის ხელშეწყობით და იმ დროის თბილისის წარჩინებული ადამიანების აქტიური მონაწილეობით განხორციელდა. აგურით ნაშენი სამნავიანი ბაზილიკა კარიბჭის ზემოთ აღმართული სამრეკლოთი გამოირჩეოდა, რომელსაც 8 სვეტი ეყრდნობოდა. ტაძრის აგების შემდეგ 10 წლეულების განმავლობაში სკოლაც და ეკლესიაც ერთ სივრცეში პარალელურად ფუნქციონირებდა, იქამდე ვიდრე ქვეყანაში კომუნისტური რეჟიმი დამყარდებოდა. კომუნისტურ პერიოდში, როდესაც სასტიკი ათეიზმი ბზინვარებდა ქვეყანაში, როგორც ბევრ სხვა ტაძარს, ამასაც ძალიან წარეხვედრი ერგო. ეს ტაძარი ჯერ გადაკეთდა 57 სკოლის შრომის კაბინეტად, შემდგომში უკვე გადაკეთდა ფიზკულტურის დარბაზად. ტაძრის სივრცეში განთავსებული იყო იქ, სადაც საკურთხეველია ამჟამად კალათბურთისფარი შუა ტაძარში ბაგირი იყო ჩამოკიდებული. მიუხედავად მძიმე წლებისა, ტაძრის ისტორია აქ არ დასრულებულა. ეკლესიების აღორძინების პროცესის დაწყებისთანავე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით პირველ ეტაპზე ქვედა ტაძარი აღდგა. წმინდა მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას სახელობის ეკლესია, რომელიც წლების განმავლობაში მიწით იყო დაფარული. მოგვიანებით კი წმინდა ნინოს სახელობის ზედა ტაძრისარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. ჩვენი მრევლის, ჩვენი მეგობრების, კეთილი ადამიანების გვერდში დგომით და მხარდაჭერით და რა თქმა უნდა სახელმწიფოს გვერდში დგომით მოხერხდა ის, რომ მთლიანად შეიცვალა წმინდა ნინოს ტაძრის იატაკი, დაიდგა ახალი კანკელები და ტაძარი მოიხატა მთლიანად. ჩვენს ტაძარს სულ რამოდენიმე წლის წინ ჩვენმა მრევლმა შემოწირა წმინდა ნინოს ხატი, რომელიც სავარაუდოდ არის იმ პერიოდის, როდესაც ეს ტაძარი გადაკეთდა შრომის კაბინეტად და მაშინ ძალიან ბევრი სიწმინდეები, რა თქმა უნდა, იქნა გატანილი ტაძრიდან. ზუსტად მტკიცება იმისა, ნამდვილად ეს ხატი არის თუ არა, ჩვენ დაბეჭდებით არ შეგვიძლია, მაგრამ სავარაუდოდ იმ პერიოდის არის. წმინდა ნინოს ტაძრის ისტორია მხოლოდ ხილული არქიტექტურით არ შემოიფარგლება. სიძველის ადგილას აგებულ ეკლესიას ქვემოთ კიდევ ერთი სივრცე აქვს შემონახული. დარბაზი ჭით, რომელიც ტაძრამდე არსებულ ქალაქურ ცხოვრებაზე მიანიშნებს. ასეთი სივრცეები ოდესღაც შიტაძის ქუჩის ქვეშ მრავლად იყო, თუმცა ქალაქის განაშენიანებას მათი დიდი ნაწილი შეეწირა. ეს დარბაზი კი პირვანდელი სახით არის შემორჩენილი და წმინდა ნინოს ტაძრის მომავალ სამუზეუმო სივრცეთ მოიაზრება. პროფესორი დიმიტრი თუმანიშვილი ვარაუდობდა, რომ სწორედ ამ ადგილას ინახავდნენ წამლებს, აკრიდნენ ყინულებს და ასე ვთქვათ, ერთგვარი მაცივარი იყო წამლებისთვის. ეზოდან არის ჩამოსასვლელი ერთ და მეორე, როდესაც უკვე ქვედა ტაძარი დამთავრდება სრულად, რესტავრაცია, მაშინ უკვე მთავარი შემოსასვლელი იქნება ქვედა ტაძრიდან. დღეს წმინდა ნინოს ტაძარი ცოცხალი, მრავალფუნქციური სივრცეა, სადაც ყოველდღიურად სხვადასხვა თაობა იკრიბება. ამის მთავარი მიზეზი საკვირაო სკოლაა, რომელიც ტაძარში ფუნქციონირებს. ბავშვები, ახალგაზრდები და უფროსი თაობის ადამიანები ეცნობიან ქრისტიანული სწავლების საფუძვლებს, ესწრებიან შეხვედრებს და თავისუფალ თემებზე მსჯელობენ. სასულიერო პირები ასევე რეგულარულად სტუმრობენ მოხუც და თავშესაფრებს, იმისთვის რომ მათ სულიერი მხარდაჭერა და სითბო აჩუქონ.
საკვირაო სკოლებში მრავალი რამ შეიძლება გავიგოთ ერთმანეთისგან, ზოგადად ქრისტიანობის შესახებ, ან ყოველდღიური ცხოვრების შესახებ. ასევე ჩვენ საჯარო სკოლებშიც შევდივართ სასულიერო პირები, მეორე წელია, რაც ღირებულებითი განათლებით შევედით საჯარო სკოლებში. გვაქვს შეხვედრები ასევე მოხუცებთანაც, დავდივართ მოხუცთა თავშესაფრებში. ისინი ელოდებიან ყოველთვის წმინდა ზიარების მიღებას, შვიდგზის ზეთისხებას და დიდი სიხარული აკავშირებთ ზოგადად ეკლესიასთან. წმინდა ნინოს ტაძარში მსახურება ყოველდღიურ ცხოვრებაში გრძელდება. იქ, სადაც ადამიანებს თანადგომა ყველაზე მეტად სჭირდებათ. ტაძრის წინამძღვარი, დეკანოზი მიქაელ ბუკია, უკვე 23 წელია განსაკუთრებულ მსახურებას ეწევა. ის კვირაში რამდენჯერმე სტუმრობს ონკოჰემატოლოგიის განყოფილების ბავშვებს. ესაუბრება ამხნევებს და მათ გვერდით დგას. მაშინ, როცა სიჩუმე ყველაზე მძიმე ხდება. მძიმე წუთებში ის მშობლებისთვისაც საყრდენია, ჩუმად და შეუმჩნევლად. ჩვენი ფუნქცია არის, რა თქმა უნდა, ლოცვა და სიყვარული ღვთისა და მოყვასისა და მოყვასის სიყვარულში მარტო წირვა ლოცვა არ იგულისხმება, უბრალოდ აქ იგულისხმება მათი სიმძიმის ტვირთვა და მათ გვერდით დგომა. ასეთები არიან განსაკუთრებით ის ბავშვები, რომელთანაც უკვე 23 წლიანი მეგობრობა მაკავშირებს. ესენი არიან ონკოჰემატოლოგიის განყოფილების ბავშვები, რომლებიც მართლაც შეიძლება ითქვას ამ საუკუნის გმირები არიან. ბედნიერება ის არის, რომ ძალიან ბევრი შემთხვევა გამარჯვებით დასრულდა და ისინი ჩვენთან დადიან, წირვას ესწრებიან, ეზიარებიან. ეს სივრცე ტაძრის საზღვრებს სდება. სარწმუნოება აქ ადამიანებთან ურთიერთობასა და თანადგომაში ვლინდება. წმინდა ნინოს ტაძრის კარი მუდამ ღიაა. მათთვის ვინც იმედს, სიმტკიცეს და სიყვარულს ეძებს.